კოალიციური რეჟიმი, ვიმეორებ სამწუხაროდ ქალაქ ქუჩი და ძალიან ბევრ რეგიონალურ რეგიონებში არ არსებობს ესე სამი შეცდომა, თუმცა ობიექტური მიზეზებიც უკვე ამის ცნობილი. ახლახან შეიქმნა თავად პარტია ქართული ოცნება. Რაც შეეხება საკითხების გადაწყვეტას, ვიმეორებ ის არ ხდება რაიმე სათათბირო ან საფრთხის გზით, ამას უნდა ხდებოდეს, ხდება პირველ დონეზე, ადმინისტრაციულ, მეგობრულ ურთიერთობას რაღაცებზე საუბარი. Რაც შეეხება კოალიციის სახელით საუბარს, არც მე, არც ირაკლის, არც სოციალისტებს, არც არავის არ აქვს ქალაქში ამ სიტუაცია. ყველა შეუძლია თავისი პარტიის სახელით საუბროს, თავის პარტიის მოქმედოს, მიიღოს გადაწყვეტილებები, მაგრამ კოალიციის სახელით უნდა ხდებოდეს კოალიციური რეჟიმი. ეს სამწუხაროდ არ არის. ახლა უკვე არჩევნები მოვიდა კარს, ეს კოალიციური რეჟიმი განხორციელდება უკვე საარჩევნო შტაბის მიხედვით და მე რა მოხდება მე. დღეს უკვე არჩევნება მოგვისწრო, საპრეზიდენტო არჩევნება და ეს კოალიციური რეჟიმი არ შედგა. არა და საჩქაროდ უნდა შემდგარიყო, როგორც კი პარტია ჩამოყალიბდა ქართული ოცნება, ეს უნდა შექმნილიყო. ეს წარადგენდა ქალაქს. ბევრი საკითხი გადაწყვეტილებოდა ისე, რომ შეცნობები არ იქნებოდა დაშვებული და რაღაცეებიაც ხდებოდა დღეს ქალაქში, ალბათ არ არის ესე. ისეთვის რომ საზოგადოებაში არ ჩნდებოდეს სხვადასხვა ეჭვები და სხვადასხვა შეხედულებები და სხვადასხვა ინტერპრეტირებები არ ხდებოდეს ამა თუ იმ მოვლენების, ამა თუ იმ საკადრო დანიშნების, ხო სასურველია, რომ მაინც ესე იგი პოლიტიკური გადაწყვეტილებები მიიღებდებოდეს კოალიციურ რეჟიმში, გამიგეთ? და შემდეგ უკვე ამ კოალიციის მიზნები თუ ამ კოალიციის გადაწყვეტილებები საკრებულოსთან გარკვეული პოლიტიკური მუშაობის შემდეგ უკვე ლეგიტიმურად, იმიტომ რომ სწორედ საკრებულოა ლეგიტიმური ორგანო, რომელსაც შეუძლია რაღაც ესე ვთქვათ გადაწყვეტილებების დამტკიცება და მიღება, აი მათთან მუშაობის შედეგად უნდა ხდებოდეს ამ გადაწყვეტილებების მიღება კოალიციურ რეჟიმში და შემდგომ მუშაობით საკრებულოსთან.